gausuit, ჩვენს მიდგომებს ზოგადად, მე მაინც დავაკონკრეტებდი, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში სამივე ორგანიზაცია ვართ კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისათვის დამფუძნებლები, წევრები და ჩვენს უკან დგას კიდე 30-ზე მეტი ორგანიზაცია, ჩვენ ძალიან დიდი როლი შევასრულეთ და თითქმის ერთ წელზე მეტი ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული უმნიშვნელოვანეს დოკუმენტის შემუშავებაში, რომელიც არის მაგალითად მართლმსაჯულების სისტემის განვითარების სტრატეგია, რაც იყო საქართველოს ვალდებულება ამ დოკუმენტის შექმნა, ასოცირების ხელშეკრულებით. ასევე ბოლომდე ხარჯეთ ახალი კონსტიტუციის შემუშავების, როგორც სამუშაო ჯგუფებში, ასევე თვითონ კომისიაში, მათ შორის სასამართლო თავში, რომ მაქსიმალურად გაჩენილიყო ახალი გარანტიები და ცუდი ჩანაწერები ყოფილიყო თავიდან აცილებული. ანუ ჩვენი ზოგადი მიდგომა, რაცაც თქვენ ხაზი გაუსვით და მადლობა ამისთვის, ყოველთვის არის ის, რომ კონდეს კონსტრუქციული დიალოგი, კრიტიკული, მაგრამ დიალოგი იმ პირებთან, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ამ რეფორმის გატარებას. Ახლა ასე აღარ გამოდის. Მაგრამ ჩვენ უკვე განსაკუთრებით წინა დღეები აჩვენებდა იმას, რომ ჩვენი ამდენი კრიტიკა და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, დასაბუთებული ფაქტებზე დაფუძნებული კრიტიკა, რომლებიც აჩვენებს, რომ წლიდან წლამდე ფაქტიურად არაფერი არ იცვლება იუსტიციის საბჭოსთან მიმართებაში და შესაბამისად არ იცვლება სასამართლო სისტემის წორგზაზე დაყენების მიმართულებით, რჩება სრულიად შეუსმენლად და მიუხედავად იმისა, რომ საბჭოს ჩვენ ვესაუბრებით ფორუმებზეც, მედიის საშუალებითაც, პირადადაც, არაფერი არ გამოდის. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კიდე ერთი ანგარიშის წარმო გენა საბჭოს წევრებისთვის და საზოგადოების სხვა წევრებისთვის რიგით ფორმატში, როგორც ამას ვაკეთებთ უკვე არაერთი წელი, იქნებოდა სრულიად არა. ჩვენ ეს გააკეთეთ დემონსტრირების ფორმით, ანუ შეკრებეთ და უთხარით, რომ ჩვენ თქვენ აღარ გელაპარაკებით. Კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ამოვწურეთ, უფრო სწორად საბჭომ ამოწურა მინიმალური რესურსიც კი იმისა, რომ რაღაც უკეთესობისკენ შეცვალოს. Და ამ სიტუაციაში კიდევ საბჭოსგან მოლოდინი არის არაადეკვატური და ხელს აძლევს ორ სხვა ძალიან მნიშვნელოვან უწყებას, რომელიც წინა საკითხის მსგავსად მაინც ახერხებს, რომ დარჩეს ჩრდილში. უპირველესად ეს არის საქართველოს პარლამენტი და ასევე ეს არის იუსტიციის სამინისტრო, რომელიც აქამდე ყოველ შემთხვევაში ყველა სახელმწიფო დოკუმენტში მოხსენებულია, როგორც რეფორმის გატარებაზე პასუხისმგებელი უწყება. ამიტომ ჩვენ ამოვწურეთ საუბარი, დავამთავრეთ საბჭოსთან, მას არაფერი არ ეშურება ყოველ შემთხვევაში ამ შემადგენლობის პირობებში, მაგრამ არ მივცემთ შესაძლებლობას პარლამენტს, რომ დარჩეს ჩრდილში და მშვიდად გვიპასუხოს, რასაც გვპასუხობს ხოლმე სხვადასხვა წარმომადგენლების მეშვეობით, რომ რეფორმა ხომ მიდის, ეს არის რთული და ხანგრძლივი პროცესი, მაგრამ მთავარია, რომ მიდის რეფორმა, მთავარია, რომ ის სწორგზაზე დგას და დაელოდეთ შედეგებს. რეფორმა არ დგას სწორგზაზე და ამას თვალი უნდა გაუსწოროს როგორც პარლამენტმა, ასევე ზოგადად ყველა მოქალაქემ და სახალხო. ეკა, თქვენ პრაქტიკულად გუშინ ამ თქვენი პროტესტის ამ ფორმით თქვით, რომ ქვეყანაში სასამართლო სისტემის გაუმჯობესების პოლიტიკური ნება არ არსებობს ეკასთან.